Kvilze arsebuli saimporto gadasakhadis gadrizelebis satitxze Khorblis bazarze arsebul vitarebasa da tendentsiebze Media Holding Twiras press clubshi press konferentsia gaimarta. Rogorc sakartvelos Khorblisa da Kvilis mtsarmoebelta asotsiatsiis aghmasrulebelma direktorma Levan Silagavam ganatskhada Kvilze arsebulma saimporto gadasakhadis dadgenilebam seriozulad imushava da is bazarze stabiluri mdgomareobis arsebobas uzrunvelqops. Misi ganmartebit dadgenilebis mizani iqo fermereps tsitskul kombi და პურის მწარმოებლებს გამართულად ემუშავათ. ლევან სილაგავამ დღევანდელ პრეს კონფერენციაზე ფქვილზე არსებულ ფასებზეც ისაუბრა. შეგახსენებთ, რომ ფქვილზე არსებული საიმპორტო გადასახადის დადგენილება 2023 წლის ივნისში შემოვიდა და 1 მარტამდე მოქმედებდა. ამ დროისთვის ფქვილზე არსებული საიმპორტო გადასახადი 1 მარტიდან სექტემბრის თვემდე გახანგრძლივდა. ჩვენი დარგი არის სტრატეგიული დარგი, რომელიც უზრუნველყოფს უსაფრთხოებას, სასურსათო უსაფრთხოებას ქვეყანაში, მიბმულია მარაგებზე, მიბმულია ფქვილის წარმოებაზე და საბოლოო პროდუქტზე, პურის წარმოებაზე და რეალურად ეს არის ის დარგი, რომელიც უზრუნველყოფს თვითონ გამართულ მუშაობას სამი დარგის, როგორც მემარცვლეების, ანუ ჩვენი ფერმერების, რომლებსაც მოყავთ ხორბალი, ისე ციკლ კომბინატების, რომელსაც ფქვილის გამოშვება ევალებათ და ისე პურის წარმოებლების. რეალურად ამ დადგენილების ძირითადი არსი თვითონ თავისთავად დაწყებისთანავე ივნისის თვეში 2023 წლის და მიზეზი და მიზანი იყო ის, რომ ამ სამ დარგს გამართულად ემუშავა. მე შეგახსენებთ, რომ მანამდე 2023 წლის ივნისამდე დაახლოებით წელიწადნახევარი ორი წლის განმავლობაში წისქვილ კომბინატები და მემარცვლეები, ანუ ფერმერები იმყოფებოდნენ არათანაბარ მდგომარეობაში ფქვილის იმპორტთან მიმართებაში, იმიტომ რომ მანამდე ორი წლით ადრე შემოიღო რუსეთმა მცურავი ბაჟი ხორბალზე, იგივე გადასახადი დატოვა ფქვილზე და ჩვენ ვიცით, გვინდა თუ არ გვინდა, გეოგრაფიულად რუსეთი ჩვენი ახლომდებარე პარტნიორია და იქედან მოდის ხორბალიც და ფქვილიც. 7-8 თვის განმავლობაში ამ დადგენილებამ ძალიან სერიოზულად იმუშავა და შესაბამისად დღეს ბაზარზე არის სტაბილიზაცია. აქედან გამომდინარე ამ დადგენილების გაგრძელება აგრძელებს ამ სტაბილურ მდგომარეობას. კითხვა ისმება ასე: ხომ არ მოხდება რამე იმ შემთხვევაში, თუ რუსეთმა ვთქვათ, ერთ დღეს შეგვიწყვიტა ხორბალი და მაშინ რა შეიძლება მოხდეს? ჩვენი პასუხი არის ასეთი: როდესაც მუშაობენ წისქვილები, მათ თავისი ბიზნესური პროცესიდან გამომდინარე აქვს ადგილზე ხორბალი, ანუ მარაგის სახით ორთვიანი გზაში ხორბალი, ანუ ეს ბიზნესური პროცესი, თანდები პროცესია და ახალი კონტრაქტზე მიდის მუშაობა. ეს ჯაჭვი არასდროს არ წყდება და თუ ვინიცობა ჰიპოთეტურად ჩავთვალოთ, რომ რუსეთმა ერთ დღეს შეგვიწყვიტა ხორბალი, ანუ ახალი კონტრაქტი არიდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს ის დრო და ეს დაახლოებით ორთვიანია, რომ გადავიდეთ სხვა ალტერნატიულ ბაზარზე და შესაბამისად არ დავრჩეთ არ ხორბლის გარეშე და დარტყმისებური ეფექტიც ავიცილოთ ფასზე. დღეისათვის ერთი ტომარა ფქვილის ფასია დაახლოებით 48-დან 59-50 ლარის ფარგლებში, რაც ძალიან სერიოზული ვარდნაა. ერთი ტომარა ფქვილზე შარშან მაგალითად 65 ლარის ფარგლებში იყო ამ დროს. ჩვენ თვითონ წისქვილ კომბინატები მივყვებით იმ ტრენდს, რომელიც მსოფლიო ბაზარზეა შენარჩუნებული. რეალურად გამოწვევებს არ ველოდებით.